უქნარა. იყო და არა იყორა, იყო ერთი ცოლი და ქმარი. ქმარი მეტის მეტი უქნარა და ზარმაცი იყო. არაფერს აკეთებდა. ან იჯდა, ან ჭამდა, ან იწვა და ხან ერთ გვერდზე გადაბრუნდებოდა, ხან მეორეზე. ცოლი კი, რაც ძალი დაღონე ჰქონდა, შრომობდა. იმასაც კვებავდა და აცმევდა და თავის თავსაც. მაინც მეტად ღარიბად ცხოვრობდნენ. იმათ ბედობაზე ერთი გაუხრებული მამული იყო, სადღაც შორს, რიყესა და ქვაზე, ჭინჭრისა და ღოლოს მეტი იქ არც არაფერი იდგა და არც არაფერი მოდიოდა. ერთ გაზაფხულზე ცოლმა მეზობლებს სთხოვა და ეს მამული მოახვნევინა. მერე თესლი ჩამოითხოვა და დათესა. ყანა მოვიდა, რა ყანა, სულ ზღვასავით ხელავდა. დადგა კათა თვე. ცოლმა უთხრა ქმარს. კაცო, ადექი, წადი, ნახე, იქნება იმ მამულზე არაფერი მოგვივიდა და იმედი ტყუილად გვაქვს. ადგა როგორც იქნა უქნარა და წავიდა მამულის სანახავად, მაგრამ ნახევარი გზაც არ გულია, დაბრუნდა უკან ისევ და ცოლს მოატყუა. იქ ვიყავი და ღოლოსა და ჭინჭრის მეტი არაფერი მოსულა. თესლი ტყუილად რაღაზე გადავყარეთ. ცოლმა იცოდა როგორი ყანა ციდგა და არაფერი უთქვამს. როდესაც ყანა სამკალი გახდა, ცოლმა უთხრა ქმარს. კაცო, ან სამკალს წადი, ან შინ დარჩი. რძე შეძვიბე, როხ წიწილს საკენკი დაუყარე და თვალი დაიჭირე. ქვილი გაცერი და პური გამოაცხვე. უქნარამ შინ დარჩენა არჩია. კრუხწიწილა არ სადარ რომ არ წასულიყო, აიღო ძაფის გორგალი, გადაავა ერთმანეთ წიწილები და კრუხი და ისე გაუშვა კალოზე. უცებ საიდანღაც ქორი გაჩნდა. დააფრიდა კრუხწიწილს და გააქანა ყველა ერთიანად. უქნარამ აიკიდა ზურგზე საცერი, ქვილიანი კუდა, სარძეული და ისე გამოუდგა. კრუხწიწილსაც დავაგდებინებ, ქორს, ქვილსაც გავცრი, რძეც შეიძღვიბება და ყველა საქმეს ერთბაშად გავაკეთებო. მაგრამ ვერც კრუხწიწილა გააგდებინა და ქვილიც დააბნია. ცოტა არ იყოს შეფიქრიანებული, დაბრუნდა უქნარაში. რაღა უთხრა ცოლს, საიდან უშოვო ან კრუხწიწილა და ან ქვილიო. იფიქრა და მოიფიქრა. ეს კვერცხები ხომ გვაქვს? ავდგები და ჩავაწყობ გოდორში. შიგმე ჩავჯდები და სანამ ჩემი ცოლი სამკლიდან დაბრუნდება, წიწილებს გამოვჩეკო. მართლაც აიღო და ჩააწყო კვერცხები ბუდეში. ზეთ თვითონ დაჯდა და მოყვა კრუშ კრუშს. თაღამოზე ცოლი დაბრუნდა სამკლიდან და ქმარს დაუძახა. ადე კაცო, კარი გამიღე. კრუხ კრუხ კრუხ, მოისმა სახლიდან. გაუმეორა ცოლმა. კრუხ კრუხ კრუხ, ისევ მოისმა სახლიდან. მესამედ დაუძახა ქმარს. სადახარ, სად დაიხაფრე და დაიკარგე. მოდი, კარი გამიღე. მაგრამ ხმა არავინ გასცა. მარტო კრუშ კრუში ისმის. ადგა ქალი და კარი შეამტრია. შინ შევიდა და რას ხედავს. ქმარი ქათმის საბუდარში ჩამჯდარა და კრუშ კრუშებს. რა არის კაცო? ეგ რაღა საქნელი იყო? რა მოგიგონია, რა შვები? ამოდი მაგ გოდრიდანა. კრუხწიწილა ქორმა წამართვა და კვერცხებს დავაჯექი გამოსაჩეკად, უპასუხა ქმარმა. შენი გამოჩეკილი არ მინდა, უთხრა ცოლმა. ამოდი მაგ გოდრიდანა. მეორე დღეს ისევ კითხა ქალმა უქნარას. აბა რას იზამ? ისევ სახლს მოული თუ სამკალში წახვალ? სამკალში წავალ, უპასუხა ქმარმა. თუ დღეში სამკათამს დამიკლავ, ერთ სადილად, ერთ სამხრად და ერთ ვახშმად. მარტოკა მე მოვკი იმ მამულს. ოღონდ შენის ყანა მომკედა, თუნდ ოთხ ქათამს დაგიკლავ, უპასუხა ცოლმა. წავიდა უქნარა სამკალში. მთელი დღე ორი სამი ძნა ვერ გამოსჭრა. სულ ეგდო და ედინა. სამი ქათამი კი შეჭამა.
ასე გავიდა 3-4 დღე. ყანა უკვე ჩაწვას აპირებდა. ერთ დილას ადგა უკნა რას ცოლი. ითხოვა ცხენი. კათის ტანის ამოსი ჩაიცვა. იარაღიც აისხა. შეჯდა ცხენზე და ქმრისკენ გასწია. უკნა რას რომ მიუახლოვდა დაუძახა. მომკალო, ერთი ზარმაცი კაცი ხომ არიცი? ხემწიფეს შვილი ჰყავს ავად. უკვდება და ზარმაცის ღვიძლი გვასწავლეს. ასე თქვეს, მარტო ის უშველისო. ზარმაცი შეშინდა და შეჰფიცა. არ მიზარმაცნია, კაცო, ეს ერთი საათია რაც მკა დავიწყე და აბა მეც როგორ მომკიდი? თუ საღამომდის არ მოგიმკია ეს ყანა, მოვალ თავს მოგჭრი და ღვიძს სამოგარიდებ. უთხრა გზარმა და წავიდა. ეცა უკნარა ყანას და საღამომდე დაამთავრა. მერე დაჯდა დაღლილი და ქშენა დაიწყო. საღამოზე ცოლმა საჭმელი მოუტანა, მაგრამ კაცს ჭამის თავი სადღა ჰქონდა. იჯდა და რაც ძალი და ღონე ჰქონდა, ყნესოდა. ცოლმა განგებ ჰკითხა. რა იყო, რას დაუღლი ხარ? უკნარა მოამბო. ერთმა ხემწიფის კაცმა გამოიარა და დამე მუქრა. თუ საღამომდე ამ ყანას არ მომკი, მოვალ და თავს მოგჭრი. ხვიც ამოგარიდებ და წავიღებო. ცოლმა გული გაუკეთა. ნუ გეშინია, მოგიმკია და აღარაფერს გეტყვის. როგორც იყო მოიტანეს ძნაც, განეწეს და ჩაყარეს ხორბალი. უკნარა ისევ ან იჯდა და ჭამდა, ან იწვა და ხან ერთ გვერდზე გადაბრუნდებოდა, ხან მეორეზე. დრო და დრო ცოლს გასძახებდა. დედაკაცო, ღორს აჭამეო. უკნარას ერთი ღორი ჰყავდა და რაც რამებადა, სულ იმას აჭმევდა. ერთხო ცოლმა უთხრა: კაცო, ჩვენთვისაც არაფერი გვაქვს, რომ ვჭამოთ. შენ კიდევ ღორს აჭმევ. ავდგეთ და მოვიშოროთ, დავკლათ. სანამ ქონი ტყავს გარეთ არ გამოვა, არ დავკლავ, უპასუხა ქმარმა. ცოლი ადგა, გაათბო ერბო. მიასხა ღორს, მიიყვანა ქმართან, აჩვენა და უთხრა: აი, ისე გასუქებულა, რომ ქონი გამოსდის. უკნარამაც დაკლა თავისი საყვარელი ღორი, რადგან მუცელი უფრო უყვარდა. ღორის ხორცს მალე მოუღო ბოლო. ცოლმა ერთი ბარკლის დამალვა ძლივს მოასწრო. ქმარმა შეიტყო, რომ ცოლმა ღორის ბარკალი დაუმალა და გადაეკიდა. მომეციო. ცოლმა უარი მოახსენა. მოუკვდები, თუ არ გამომიჩენ, უთხრა უკნარამ ცოლს. ცოლმა კი უარის ტკიცა. მოუკვდები, კიდევ გაუმეორა უკნარამ. მოკვდი თუ მოკვდები, ვის დააკლებ? არ დაუთმო ცოლმა. ადგა უკნარა, წაწვა ტახტზე, დახუჭა თვალები, გაინაბა და თავი მოიმკვდარუნა. ცოლმა ასიდან დაიწყო ტირილი. მოიყვანა მღვდელი, გააკეთებინა კუბო და ჩადეში უკნარა. ცოლი ერთხელ კიდევ მივიდა ქმართან და ჩასჩურჩულა. გაცოცხლდი, თორემ დაგმარხავო. მკვდარი ვარ, როგორ გავცოცხლდე? უპასუხა ქმარმა. გაცოცხლდი, დაუჟინა ცოლმა. თუ ღორის ბარკას მომცემ, გავცოცხლდები, უთხრა ქმარმა. არა, იუარა ცოლმა. მაშ არც მე ავდგები. წაიღეს უკნარა და დაასვენეს ეკლესიაში. რომ დახამდა, უკნარას ცოლი ადგა. მივიდა საყდის კართან და დაიძახა. მკვდარნო, ახალნო და ძველნო, გეყურებოდეთ, ადექით, ცაში საყდარი შენდება. ვინც ახლა მკვდრები ხართ, 200-200 აგური უნდა აიტანოთ და ვინც ძველნი, 100-100. უკნარა მიფიქრა: ეჟო, მე აქ 5 აგურსაც ვერ მოვრევი ვარ და 200 იქ როგორ უნდა ავიტანო? წამოხდა და მოკურცხლა ეკლესიიდან. ის დღე იყო და ის. აღარც მომკვდარა, აღარც ღორის ბარკალი მოუკითხავს და აღარც ერთი გვერდიდან მეორეზე უკურავია. მუდამ შრომობდა და დიდხანს ცხოვრობდნენ ტკბილად.